მეექვსე მე 5000 ანუ ეს მდინარემ გაჭრა და ამიტომ დაერქვა გადაჭრა. ამ რეგიონში არის სულ ამ ტიპის სამი ნამოსახლარია, ხედავთ იმიდის გორას, ეს პორცინოა და აქედან სადღაც 1700 მეტრია შულავერის. ცოტა იქით დანგრეული გორა და ასე შემდეგ. ასე დადის ხოლმე და ისე ნახიდურია სოფელი, აი მიმართულებით ეს გორა, რომელსაც ადამიანმა სოფლიოში ბრუნდათ ველური ვაზი მოაშინაურა აქ და დაწურა ღვინი. თქვენ ფოტო მასალა გეკდებათ იქ საშუალება, რომ აქ აღმოჩნდა საღვინე ჭურჭელი სოფლიოში პირველი, რა თქმა უნდა, სხვადასხვა არტეფაქტები.